მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო და წითელი და შავი ბრილიანტები. ალბათ უკვე ხვდებით, რაზე უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა. უნდა ვისაუბროთ ჩვენ ორი ადამიანის გრძნობებზე და კერძოდ მასზე. Რა გრძნობები აქვს შემორჩენილი თქვენს მიმართ? Რას გრძნობს თქვენს მიმართ? Ნახოთ, აბა შევეკითხოთ ტაროს. Რას გრძნობს თქვენს მიმართ? Რამდენად ახსენდებით? მონატრება თუ შემორჩა საერთოდ თქვენი? დავიწყოთ. Რას გრძნობს თქვენს მიმართ? Რამდენად შემორჩა მას გრძნობები? Შევეკითხოთ ტაროს. Რაც თქვენ არ იცით და იცის ტარო. Ნახოთ, უბრალოდ ჩვენი ქვეცნობიერი, ხო? Rasa ჩვენ ვერ უგებთ, ჩვენს ვერ უგებთ ჩვენს ქვეცნობიერს, ის იცის ტარო. Ტარო გვეხმარება ასეთნაირად ჩვენ ქვეცნობიერის შეცნობაში. Ამიტომ მომყევით. მომყევით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. Დარჩით ტაროს არხზე. Რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ეს გაშლა თქვენთან მიმართებაში რეზონირდება და ზუსტად თქვენ ცხოვრებაზე იქნება. Ეს უკვე თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. Რამდენადაც ეს არის კიდევ გეუბნებით საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ რა დროს? Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Როცა აი ესე როგორც მიყურებთ ეკრანზე, ხო? Და მეგიყურებთ მერე თქვენ როგორც შემკითხელს და თქვენ უნდა დასვათ ტაროსთან შეკითხვა. Აი ეს არის უკვე სხვა სიტუაცია. Კარგით. დავიწყოთ. ესე იგი, რა გრძნობები, რამდენად შემორჩა კონკრეტულ პიროვნებას თქვენს პარტნიორს გრძნობები თქვენს მიმართ? Ნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აქეთკენ, კარგი იქნება. Საიტაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაცია და ჩვენი ენერგია, ჩვენს ენერგიასთან ერთად ჩვენი ინფორმაციაც, ხო? Ნახოთ, დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? Არ ვიცი, მე ხა თქვენ ერთად ხართ თუ ცალ-ცალკე? Შეიძლება ისულაც დედამიწის მეორე მხარეს არის. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Ურთიერთობა შეიძლება იყოს ფიზიკური და შეიძლება იყოს მენტალურ დონეზე. Da, სიგიჟემდე უყარდეთ ერთმანეთი. Აი ესე, მიწერ-მოწერით. Da, შეიძლება ფიზიკური ურთიერთობაც იყოს და არ უყარდეთ ერთმანეთი. Გესმით? Აი, თავარია რომ იყოს ორი სულის კავშირი. Აქ შანსი ეს პიროვნება. Ნახეთ, ამოვიდა ეს პიროვნება. Ნახეთ, აი ესე ამოვიდა. Ფიქრებში. Მისი გრძნობა. Რას გრძნობს თქვენ რომ ახსენდებით? Ასეთი სიტუაცია ჩემო კარგო, თქვენ მის გულში ხართ, რა თქმა უნდა, და ახსენდებით ყოველთვის, მაგრამ მის ცხოვრებაში გაჩნდა სხვა. Სხვა ადამიანი. Რამდენადაც მამაკაცები დიდხანს მარტო ვერ ჩერდებიან, ჩემო კარგებო და არ გეწყინოთ ეს. Არ გეწყინოთ, მათი ფიზიოლოგიური, ანატომიური აგებულებიდან გამომდინარე, მათ არ შეუძლიათ დიდხანს იყვნენ მარტო. არ შეუძლიათ მათ საპირისპირო სქესის გარეშე ცხოვრება. Ამიტომ ნუ გეწყინებათ. თქვენთან არის სულიერად, მენტალურად, მაგრამ ფიზიკურად არის სხვასთან. Nu ჩათვლით ამას ორგულობად, ღალატად და ასე შემდეგ და ნურც ნურაფერს ნუ ეტყვით, იმიტომ რომ ეს არის მისაღები, გესმით? Ამას უნდა მიუდგეთ შეგნებით. Ნახოთ, აბა მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Თქვენ ხართ მის ცხოვრებაში აი ესე, სული და გული. ცენტრალური ფიგურა. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენს ორბიტაზე ტრიალებს ეს ადამიანი. Ვინც არ უნდა შეხვდეს იქ გზაზე სხვა ქალი, მაინც თქვენს ორბიტაზეა. Აქ ჩანს იმპერატორი ქალი, ძლიერი ქალი თქვენი სახით. Აბა რანაირად შეიძლება, რომ ასეთი ქალისგან წავიდეს კაცი ისე ადვილად?
თქვენი გზნობა მის მიმართ აბა რას განიცდით? Რა გზნობებში ხართ? Რა გზნობებში ხართ? Აი აქ ჩანს ესეთი სამართლიანობის არგანი სხვათა შორის და თქვენ საკმაოდ ჭკვიანი ქალბატონი ბრძანდებით და ამას ყველაფერს აცნობიერებთ. Და იცით ყველა შედეგი იქნება თქვენთვის მისაღები. Თუნდაც ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, თუნდაც სხვა ვინმე გაიჩინოს. Აი ყველაფერს თქვენ ძალიან რეალურად უყურებთ. Და რა პრინციპით უდგებით, იცით? Ცუდია რომ ასე მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ ასე მოხდა. Გესმით, აი ეს არის ძალიან ისეთი უნივერსალური ფორმულა, რომელიც ყველა სიტუაციას მიესადაგება. Ცუდია რომ არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა თქვენთვის, ხო? Იქნებ კარგიც არის თქვენთვის რომ არ მოხდა. Ვნახოთ აბა აი სამართლიანობის არკანი ამოვიდა, ერთი მაინტერესებს რა ხდება, სამართლიანად რა ხდება. Სამართლიანად რა ხდება. Უნდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება არის დაბნეული. Დაბნეული, იმიტომ რომ თქვენგან შორს არის, მას მარტო უჭირს ყოფნა და აი ესეთნაირად არის. დაბნეული. Როგორც შეიძლება დაიბნეს ადამიანი უღრან ტყეში. Ხელში უჭირავს ფანარი, ანათებს. უმისამართოდ ანათებს, ეძებს თავის პარტნიორს, მაგრამ ის ერთადერთი და განუმეორებელი პარტნიორი ხართ თქვენ. Ვნახოთ, რა უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას. Რა არის ის, რაც უშლის თქვენს ურთიერთობას ხელს. Ნახეთ, როგორი არგანი ამოვიდა. Აი, შეხედეთ სილუეტი, მამაკაცის სილუეტი აქ. ეს ან თქვენი მეუღლეა, ან ის კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც ვსაუბრობთ. Უბრალოდ მას არ შეუძლია თქვენთან ახლოს მოსვლა, რაღაცა დისტანცირების გამო, თუ რაღაცა პრობლემების გამო. Ეს ერთი და მეორე კიდე ან თქვენი მეუღლეა, რომელიც აი ესეა ჩასაფრებული თქვენს ცხოვრებაში. Და არ გაძლევთ საშუალებას, რომ აი რაღაცნაირად თავისუფლად ამოისუნთქოთ. Ეს პიროვნება არის დაღონებული, მინდა გითხრათ, ფაქტურად თქვენ დაკარგული ხართ მისთვის, დაკარგათ. აბა ვნახოთ, შეხედოთ. Შევხედოთ ამ პიროვნების, აი ეს პიროვნება მინც ჩანს ადგილი თქვენ ცხოვრებაში, ამ პიროვნების ადგილი თქვენ ცხოვრებაში. აი ზუსტად ამოვიდა, ზუსტად რაც ვთქვი. ეს პიროვნება თქვენ გიზღუდავთ, აი შეიძლება ითქვას, რომ იხრჩობით უკვე, თითქოს უჰაერობა, თითქოს რაღაცნაირად, აი მახრჩობელა გველივით არის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, აი ეს ვიღაც. Შეიძლება მეუღლეა, შეიძლება мама, ну ვიღაცა мамრობიტის კესის წარმომადგენელი, რომელიც გიშლით ხელს, როგორც შანს ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობაში. გიშლით ხელს. Ეხლა მოდით შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას წითელ და შავი ბრილიანტები, როგორ ხედავენ? Რა არის ეს, რა ურთიერთობა ვნახოთ? Რა ურთიერთობა ეს? Ნახეთ რა ხდება ახლა აქ. Აი, უნდა გაჩვენოთ. Შვიდიანის ყვავების შვიდიანია. Აქ არის ტოქსიური ურთიერთობა. Ორივე ძალიან გიყვართ ერთმანეთი. Მაგრამ აქ ტექსტიც არის, ტექსტიც არის მიწერილი. Ეს არის კონფლიქტური, ტოქსიური ურთიერთობა. Ჩხუბის და კონფლიქტის მიუხედავად მაინც დიდი სიყვარული. მაინც დიდი სიყვარული. იცით როგორი რაღაცა, ერთ დღეს რომ იჩხუბებთ, ხო, მეორე დღეს უკვე რაღაცნაირად ნანობს, რომ გული გატკინათ, უხეშად მოგექცათ და ასე შემდეგ, ძალიან სინანულშია. ეს ადამიანი არის საკმაოდ სერიოზული შემდგარი პიროვნება. Და ცოტა არ იყოს თქვენს манипуლირებასაც ახდენს. Მას შეუძლია რომ უფრო სწორად მან იცის რომ თქვენის გიყვართ და თქვენს манипуლირებას ახდენს. Ეს მას მოსწონს. Ყველას მოგწონს ეს ვიღაცა რო ყავს შეყვარებული, ქალებსაც მოგწონს და მამაკაცებსაც მოსწონთ. ვიღაცა არის შეყვარებული მათზე და ფიქრობს. მაგრამ ეს არ უნდა გადავიდეს ეგოიზმში. ხო?
ვნახოთ ახლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აქ ჩანს ორი ადამიანის აი ესეთი გრძნობები და თქვენი შეხვედრაც ჩანს, ნახეთ. თქვენი შეხვედრა აუცილებლად შედგება. Თითქოს რაღაცაზე საუბარი გწურიათ. Აი ესე დასხდებით და დაილაპარაკებთ. Დიალოგი დაალაგებს თქვენს ურთიერთობას. Მშვიდობიანი დიალოგი. Და ნახოთ ახლა პერსპექტივა. Perspectiva am urtiertobis momavalshi, tkveni urtiertobis perspectiva momavalshi, urtiertobis gagzelebis perspectiva, ranairat gagzeldeba, ojakhi sheknis dagvirgvinebit tu ikie gamovida katsi, ekhla tu meogle qavt tkven, nu ragatsa ikneba albat, an gankhorcineba, an ragatsa, moglet, vnakhot aba tkveni ertat qopnis perspektiva. Jer shevekitkhot tsitel da shav brilliantebs. Titel da shau brilliantebs. Mama katsi pikrobs svata shoris. Pikrobs zalyan bevs pikrobs. Shedgas tu ara nabiji am urtiertobashi seriozulat. Seriozuli ganzrakhvit. Zalyan bevs pikrobs. Vnakhot aba ras moutans es seriozuli nabijis gadatmamas ras moutans. Nu moutans imas ro ke batono tkventan ikneba ai ese. Საზეყარულო ურთიერთობაში, კი ბატონო. Მაგრამ მეორეს მხრივ, აბა რას მოუტანს მეორეს მხრივ? მეორეს მხრივ მოუტანს რა საინტერესო. მეორეს მხრივ მოუტანს განქორწინებას. Ეს არის უკვე ხუთიანის მონეტების არის იურიდიული საქმიანობა, ფაქტიურად განქორწინების საკითხი. Და ქალბატონიზის აი აქ მოწყენილი და ფიქრიანი. Მოკლედ ასეთი სიტუაცია შემოგარგებო ახლა ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე, ვიღაცისთვის აბსურდი იქნებოდა, მაგრამ რაც ამოვიდა, აი ეს წავიკითხე მე. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Და საბოლოოდ თქვენ ჩანხართ ერთად. Ai saris, ubravot. Ai saris. Guls argiharept, magram, sabolo pasuhit, itelda shavi brilliante bisagan, da Salvador Dalist arosaganats, chans, ai eset, kveni ertat opna. Magram tkveni ertat opnit, vigatsa zaraldeba. Ai saris, zustat. Tkvenki moi poept bedinirebas, magram, vigatsa srems mogurit. Ai ese. Nu e sugă, tkveni gadasaçqvet, ramdenad gighirt tkven am bedinierebis mopoveba vigatsebis tsremlebit, tsremlebis pasat, vigatsis tsremlebis pasat. Es ugă tkvenici, tkven unda gadaçqvidot. Me verapers ver gischevt. Gamokhate tkveni madlireba videos kvemot da like-et. Titol tkveni like-i umnishnelovanesia chemtvis, tkventvis, tarosvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rad sheikheba personalura taros kartis gashlis surveltatvis shegakhsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeurep 599577343. Damireket, damimesijet, davtkvat dros saati da tkventvis davshavot taro tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციითაც გნებავთ. Დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Აი ესეთნაირად თქვენ იჯდებით, დასვათ შეკითხვას ტაროსთან, ამოვიღებთ თითო-თითო არკანს და თქვენს თვალწინ გავშიფრავ და აგიხსნით თითო არკანს, რა ინფორმაციაც იქნება. Ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული. Აი ესე მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.